სახელითა მამისა და დათისა და დასულისა წმინდისა და ამინ ჩვენთან ერთად. გილოცავთ დღევანდელ დღეს, ეს არის ხსენება და დღესასწაული პირველი მსოფლიო საეკლესიო კრების წმინდა მამათა და ასევე უდიდესი დღესასწაული ქართველი ენისა, მოციქულთა სწორთა, მეფისა, მერიანისა და დედოფლისა ნანას ხსენება და სხვა დიდი წმინდანების. თავიდანვე ვისაუბროთ პირველი მსოფლიო კრების მამათა და მათი ღვაწლის შესახებ. მოგეხსენებათ ფაკუთხედი ჩვენი სწავლებისა გახლავთ ქრისტე ღმერთის განხორციელება და მისი აღდგომით, ჯვარცმით, აღდგომითა და ამაღლებით შემდეგ კაცობრიობის გამოხსნა. ეს არის თავი და თავი ყოველივესი საფუძველი საფუძველთა, მიზანი მიზანთა, რომელიც უფალმა განახორციელა ჩვენი ცხოვრებისათვის და ჩვენ ვიცით, რომ პირველივე საუკუნეებიდანვე დადასტურებული სწავლება და უარი ჭეშმარიტება ქრისტეს შესახებ, რომელიც მან თავად იქადაგა დედამიწაზე მოსვლის ჟამს და შემდეგ ეს უდიდესი ღვთაებრივი სწავლება დაადასტურა წმინდა მამებმა და გადაეცა ესე თაობიდან ეკლესიას. პირველივე საუკუნეებიდან გამოჩნდნენ ადამიანები და საზოგადოებები, ჯგუფები, რომლებიც აკნინებდნენ ქრისტე ღმერთში ხან ღვთაებრივ ბუნებას, ხან კიდევ ადამიანურ ბუნებას. და ჩვენ ვიცით, რომ წმინდა მართლმადიდებელი ეკლესიის სწავლების თანახმად ქრისტეში, ეს ქრისტეს სიყვარულში ორი ბუნება არსებობს, ეს არის ღვთაებრივი და ის არის სრული ღმერთი და ასევე არის სრული კაცი, გარდა ცოდვისა, რომელიც მოვიდა კაცობრიობის გამოსახსნელად. ამიტომ როგორც გითხარით, იყვნენ ესეთი სექტები, რელიგიური დაჯგუფებები, გნოსტიკოსები, მაგალითად ებიონელები და სხვები, რომლებიც ამბობდნენ, აკნინებდნენ ხან ერთ ბუნებას ქრისტეში, ხან მეორე იპოსტას აკნინებდნენ და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, უდიდეს ზიანს აყენებდნენ თვითონ ამ მართლმადიდებელ სწავლებას და ისინი ერთ-ერთი ესეთი გაგრძელება ამ პირველი საუკუნის ერესებისა იყო არიოზული სწავლება. არიოზი გახდა თავის დროზე პრესვიტერი მართლმადიდებელი ეკლესიისა, რომელიც ამბობდა ესეთ საშინელ რამეს, რომ იყო დრო, როდესაც ქრისტე არ არსებობდა. ანუ ამითი, რა თქმა უნდა, აკნინებდა ქრისტეში ღვთაებრივ ბუნებას, რაც იყო უდიდესი დარტყმა მთლიანად სწავლებაზე, ქრისტიანობაზე და შეიძლება ითქვას პირდაპირ მთლიანად სამყაროს გრევის მანიშნებელი სწავლება იყო. იმიტომ რომ არა ქრისტეს განკაცება, რომ არა ქრისტეს გამოხსნა, ქრისტეს მიერ კაცობრიობის გამოხსნა სამყარო ნამდვილად ვერ იარსებებდა ძმანუდა დანო. სწორედ მისი მადმოსილები და ეკლესიის დაარსებით დედამიწაზე სამყაროს მიეცა ცხონების საშუალება. ჩვენ ამის შესახებ არაერთგზის ვისაუბრია. ამიტომ, როდესაც გამოჩნდა ესეთი საშინელი სწავლება, რასაც ქვია არიოზელობა, მაშინ, რა თქმა უნდა, ეკლესიამ აიმაღლა ხმა და სწორედ დღევანდელი დღის დღესასწაული ამას დღესასწაულობს, რომ პირველ მსოფლიო საეკლესიო კრება შედგა მამებმა ატეხეს განგაში მთელ მსოფლიოში, რომ ესეთი სწავლება საკმაოდ გავრცელებული იყო იმ ეპოქაში, ეს გახლავთ მეოთხე საუკუნის დასაწყისი და კონსტანტინე დიდს იმპერატორს სთხოვეს, რომ შეკრებილიყო მსოფლიო მამები და გაედგინათ ის უთქუარი ჭეშმარიტება, რომელიც ოდითგანვე არსებობს ეკლესიაში და მუდამ იარსებობს. ამიტომ წმინდა მამების შეკრების ჟამს მათ დაადასტურეს
ჭეშმარიტება, რომ მამა და ძე ერთი არიან. ეს პირდაპირ წერია სახარებაში. და არაერთგზის არის მითითებული წმინდა წერილში, რომ ვინც იხილა ძე, მან იხილა მამაც, ამბობს უფალი და მსგავსი შინაარსი უხვად არის წმინდა წერილში მოცემული, მაგრამ როგორც ჩანს, არიოსი იყო უფრო ლოგიკას დაქვემდებარებული ადამიანი და არა ღვთის მარლს და ამიტომ მისთვის ეს იყო გაუგებარი რამ და ამიტომაც ის ძლიერ შეცდა თავის შეხედულებებში და იმის ნაცვლად რომ შეენანა თავისი სწავლება და მამები არაერთგზის შეაგონებდნენ მას რომ შეეჩერებინა ჯერ იყო მანამდე ადგილობრივი კრებები პირდაპირ მსოფლიო კრებამდე არ მიდის ხოლმე საქმე ჯერ ხდება ადგილობრივად შეგონება ადამიანისა ნებელთის სასულიერო პირი იყოს თუ სხვა შემდეგ ნელ-ნელა როდესაც აღარ არის გამოსავალი და ეს ადამიანი თავის ცრუ შეხედულებებს ავრცელებს შემდეგ იკრიბებოდა წმინდა მამები რათა ერთხელ და საიმედამოდ დაედასტურებინა თუ არის ჭეშმარიტება და ეს ყველაფერი დოგმატების სახით, კანონების სახით, ჯულის კანონში, ჯულის კანონით შემდეგ გადმოეცა ეკლესიას. და როდესაც აი ესეთი ზაგრობა გაიფიქრეს ძმამ და დანო არიოზელებმა, რომ აი ბერძნული სიტყვა არსებობს, ერთ არსი, ჰომეუსი და რომელიც წმინდა მამებმა შემოიტანეს იმისათვის, რომ კარგად წარმოეჩინათ ქრისტეს იპოსტასი და ქრისტეს ბუნება, ამიტომ ეს ერთ არსი კარგად გამოხატავდა, ანუ ერთ არსი მამისა. როგორიც არის მამა, ისეთია ძე, ერთია ბუნებით აბსოლუტურად თავისი ღვთაებრიობით, ხო? ამის გამოხატვა კარგად ხდებოდა ერთ არსი და მათ ბერძნულ სიტყვაში ჰომეუს არის ერთი ასო იოდა დამატებული ჰომეიუსი, რომელიც აბსოლუტურად ცვლიდა არსს და გამოდიოდა არა ერთ არსი, არამედ არსით მსგავსი, რაც უკვე აბსოლუტურად სხვა შინაარსს აძლევდა, ესე იგი, წმინდა სწავლებას. აი ხედავთ მანდადანო ამას აქვს უაღრესად დიდი მნიშვნელობა, მე ამას ხაზს ვუსვამ ერთმა ასომ, მართალია ბერძნული ენა იყო ეს, მაგრამ დამნიშნულება ამას მაშინ ბერძნულად იყო, ამას ცივილიზებული სამყაროს ერთ-ერთი ცივილიზებული ენა იყო და მაშინ აი ერთმა ასომ რადიკალურად შეცვალა და მაშინ აიმაღლა ხმა წმინდა მამებმა და ათანასე დიდი იყო, მაშინ დიაკნის სახით იყო ის კრებაზე, მერე შემდეგ დიდი მღვდელმთავარი და დიდი ეპისკოპოსი მებრძოლი არიოზელების წინააღმდეგ, მან აღიმაღლა ხმა და თქვა, რომ ნამდვილად თუ აი ამ სწავლებას მიიღებთო, სამყარო დაინგრევა. და სწორედ იმას გულისხმობდა, რომ აქ უკვე ქრისტეს ბუნების დაკნინებით, ქრისტეს ღვთაებრიობის დაკნინებით, ნამდვილად სამყაროს კარგი არაფერი ელოდა, იმიტომ რომ არ შეიძლება ადამიანი გადარჩეს თავისი ძალისხმევით, თავისი ნებით. სწორედ რომ ღმერთია ჩვენი გადამრჩენელი, ღმერთი გვაძლევს ყოველივე ძალას, ცხონებისათვის, ლოცვისათვის, მოღვაწეობისათვის და ყოველივე მის მიერა შექმნილი და მის მიერ არის მათ მოსილი. ამიტომ აი ეს მკრეხელობა იქნა დაგმობილი, სწორედ იქ იყო წმინდა ნიკოლოზი ძმამდადან, რომელმაც თავისი მოშურნეობით არიოს ჩაარტყა კვერთხი თავში. რა თქმა უნდა, არ იყო მოსაწონი საქციელი და იქვე შეუჩერეს მას მღვდელმსახურება, მაგრამ შემდეგ ჰქონდა ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისაგან გამოცხადება, რომ წმინდა ნიკოლოზისთვის დაებრუნებინათ ომოფორიც და ჯვარიც. იქვე იყო მოღვაწეობდა წმინდა სპირიდონ ტრიფუნდელიც, რომელმაც ასევე თავისი მადმოსილი სიტყვით იქვე დაადასტურა ჭეშმარიტება და ეს კარგად ჩანს აი გამოსახულ ხატზეც, როდესაც მან აიღო თქვა, აგურის თქვა და მოუჭირა ხელი და სამი თვისება, ესე იგი გამოამჟღავნა ამ აგურის მოჭერამ ერთი შეძლი ამოვიდა და ქვემოთ წყალი გაუვიდა და თავად ხელში კიდე ეჭირა ეს ქვა და ამით მან დაადასტურა, რომ ის არისო ერთი, მაგრამ სამი თვისება უცებ მიიღო და ეს იყო სამების გამოხატულება, ასევეა სამებაც, მამა, ძე და სულიწმინდა, ის სამი ერთი არიან, რომ სამივე სხვადასხვა
ბუნება გააჩნია და სხვადასხვა ნათურა ღვთაებრივი და გააჩნია მათ. აი ესეთია თქმა უნდა და დღევანდელი დღის შინაარსი და ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ დღეს გამოჩნდნენ ადამიანები არის სასულიერო პირები, რომლებიც ამბობენ ასეთ რამეს, რომ აი დოგმატი იყო მაგალითად იმ ეპოქის წესგანგება და მეტი არაფერი, აი ესეთ უბრალოდ განმარტებებს აკეთებენ, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ეს არ იყო ასე, ეს იყო მარადიული ჭეშმარიტების განცხადება, დოგმატებში, იმ კანონებში იყო ყოველთვის მოცემული ის უთუარი ჭეშმარიტება, რომ ქრისტე ღმერთი განკაცდა, ქრისტე მოვიდა ამ ქვეყნად, მან მოგვცა ღვთაებრივი სწავლება, შემდეგ ეს სწავლება მოციქულებმა გადასცეს თავის მოწაფეებმა კიდევ თავის მოწაფეებს, ესე დაარსებულ ეკლესიაში ეს ჯაჭვისებურად, უთუარად, უცვლელად გადაეცემა თაობიდან თაობას და მოვიდა დღემდე. და ის პირველი მსოფლიო საეკლესიო კრების შემდეგ იყო კიდე 6 მსოფლიო კრება, ანუ 7 მსოფლიო საეკლესიო კრება არსებობს, რომლების სწავლება არის უთუარი ჭეშმარიტება, რომელიც სარგებლობს უცდომელობის კრიტერიუმით და არავითარ ცვლილებას და რეგლამენტირებას ის არ ექვემდებარება, როგორც ამას დღეს ცდილობენ გააკეთონ, რათა საზღვრები ეს მართლმადიდებლობის და ჭეშმარიტებისა რამენაირად მოარყეონ, ამისი ცდილობები გარედანაც არის და შიგნიდანაც ზოგიერთები ცდილობს ამის გაკეთებას და ამიტომ ჩვენ ხარად უნდა ვიცოდეთ, რომ ჭეშმარიტება არის მართლმადიდებელ ეკლესიაში, მისი სწავლება არის უცვლელი, უცდომელი და ის არასდროს არ დაკნინდება, ის არასდროს არ შეიცვლება, იმიტომ რომ ქრისტეს ჭეშმარიტ ეკლესიის საფუძვლებზეა, ქრისტეს ჯვარცმაზეა, ქრისტეს სხეულზეა აგებული, როგორც ბრძანებს თავად, რომ აღვაშენო ეკლესია ჩემი კლდესაზე და ბჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ ერეოდიანო მას. ორიოდე სიტყვით ვთქვათ ასევე წმინდა ჩვენი დიდი მეფის მირიანისა და დედოფალ ნანას შესახებ მოგეხსენებათ წმინდა ნინოს შემოგზანება საქართველოში იყო უდიდესი როგორც ისტორიული მოვლენა, ასევე უდიდესი საერთოდ ღვთაებრივი მოვლენა. წმინდა ნინომ ქალწულმა აიღო პასუხისმგებლობა ღვთის წინაშე ყველა წმინდა ღვთისმშობლისგან ლოცვა-კურთხევა და გამოეგზავნა საქართველოში და აქაური ვითარება მოგეხსენებათ თქვენ ყველას კარგად, იყო წარმართული ეპოქა, იყო წარმართული კერპების თაყვანისცემა, არმაზის კერპი იყო, სხვა კომუნები, რომლებსაც ქართველიერი სამწუხაროდ თაყვანს სცემდა მიუხედავად იმისა, რომ უკვე იყო ნაკადაგები ანდრია წოდებულის, სვიმეონ კანანელის, ბართლომეს მიერ, მატათას მიერ, მაინც იყო ეს წარმართული კერები შემორჩენილი საკმაოდ ძლიერად და წმინდა ნინოს შემოგზავნებით, როდესაც მან საზეიმოდ დაამხო ეს კერპები, მაშინ პირველი ნაპერწკლები აი ამ ჭეშმარიტებისა გაჩნდა უკვე წმინდა მეფე მირიანისა და ნანას ცხოვრებაში. ისინი გაუგნებული არიან აი ამ ზებუნებრივი ძალის ხილვით, მაგრამ ჯერ კიდევ არ აქვს გადაწყვეტილება ყარაც მიღებული და შემდეგ წმინდა დედოფალ ნანას ჰქონდა, ვიცით რომ უკუნებელი სენი, რომლისგანაც განკურნა წმინდა ნინომ და წმინდა დედოფალი ნანა გახდა უმხურვალი ამხსარებელი ქრისტიანობისა. მირიანს კიდევ უფრო უჭირდა, ვინაიდან იყო მოგეხსენებათ სპარსი მეფის შვილი და იმ დროისათვის საკმაოდ ცივილიზებული სამყარო გახდა ის და ამიტომ ის მუდამ ორჭოფობის ასეთ მდგომარეობაში იმყოფებოდა, მისთვის ძალიან ძნელი იყო ამ გადაწყვეტილების მიღება, რომ ქრისტიანობა გამოეცხადა სახელმწიფო რელიგიად, მით უფრო როდესაც აი ესეთი ძლიერი ზეგავლენა სპარსეთიდან აშკარად იგრძნობოდა და ზოგიერთი ამბობს ისტორიკოსი დღეს რატომღაც რომ თითქოს და
მაშინ გარდაუვალი ისტორიული ამბავი იყო წმინდა ნინოს შემოსწავლა და ეს ასე ნამდვილად არ ყოფილა. ეს იყო ღვთისმადლის ზემოქმედება და ქართველი ერის შემდეგ მობრუნება ჭეშმარიტებისაკენ და ჭეშმარიტების აღიარება და არა ბუნებრივი რაღაცა ისტორიული პროცესი. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს გარდამო ღვთისაგან იყო ქართველი ერი კურთხეული და ეს განჭვრეტა ჭეშმარიტება განჭვრეტილი იყო ღვთისა მიერ და სწორედ ამიტომაც იქნენ გამოგზავნილი აქ თავდაპირველად ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის წილხვედრობა სწორედ აქედანაც კარგად ჩანს რომ ქართველი ერის გამოხსნა სურდა ღმერთს და ეს მსურველობა აშკარად ჩანს, როდესაც 4 მოციქული გაგვაგზავნა საქართველოში საკადაგებლად და ამის შემდეგ წმინდა ნინომ საბოლოოდ დაუსვა წერტილი აი ამ გომონებს და კერპებს საქართველოში და მირიან მეფემ, როდესაც მას ჰქონდა ნადირობის დროს ესეთი ვითარება, რომ დაუგნელდა და გამოსავალს ვეღარ პოულობდა სხვადასხვა წარმართულ კერპებსაც თხოვა მან და როდესაც ვერ უშველეს, მაშინ ნინოს ღმერთო შენ მიშველე და გამომიყვანეოდა, მაშინ განათლდა და გამოვიდა მირიანი აი ამ დიდი განსაცდელიდან, რამაც კიდევ ერთხელ დაადასტურა უკვე მის გულში, მის შინაგან სამყაროში, რომ ჭეშმარიტება არის ქრისტიანობა და ერთადერთი გზა და ცხონება არის ჩვენი ქრისტიანული გზა და ამიტომაც მან უკვე უყოყმანოდ მიიღო ჭეშმარიტება და არა თუ მან მიიღო, არამედ უკვე სახელმწიფო რელიგიადაც გამოაცხადა და ამით დაუსვა ბეჭედი და ჩვენი ერი შემდეგ ამის შემდეგ უკვე მეხუთე საუკუნიდან უკვე ვახტანგ მეფის დროს ავტოკეფალიას იღებს და იწყებს აი ამ გზას, აი ამ მადმოსილ გზას, რომელსაც ქვია ჭეშმარიტი ეკლესიის მსახურება და რომელსაც გადაარჩინა ჩვენი ერი და სრულიად საქართველო აი ამ უამრავი მტრებისაგან და კიდევ გადაარჩენს, თავარია ჩვენ ვიყოთ ჭეშმარიტებაში, ვიდგეთ მხარად და არ შევცვალოთ ჩვენი ფასეულობები, ამაო ფასეულობებით, წამიერი ფასეულობებით, რომელსაც დღეს თავაზობენ ჩვენ. მერთმა დაგვოცოს, სწავლობა, ხურჯება, მადლი არ მოგვაგოს ყველა ჩვენთაგან, ჩვენ ოჯახებს და ჩვენ საქართველოს. ამინ.